მადლობა ბატონო თავმჯდომარეო, პატისემულო კოლეგებო, ქალბატონებო და ბატონებო, ამ ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ მეოთხედ გვიწევს, რომ თქვენს წინაშე, ან უფრო სწორად ჩვენი კოლეგების წინაშე და უფრო მას მედიაშიც და პირდაპირ ეთერშიც არის ეს თემა გაჟღერებული, წარმოადგინოთ ის ნამუშევარი, რომელიც კომიტეტმა ჩაატარა ის სამუშაო ტუბერკულოზის კონტროლის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით და მე ვეცდები, რომ ძირითად თემებზე აქცენტი გავაკეთო, მაგრამ თითოეული ჩვენი გამოსვლა, პრეზენტაცია ერთობ განსხვავებულია, ანუ უფრო დახვეწილი და ვნახოთ ახლა ამ ჯერზე რა გამოგვივიდა. ორი ნაწილისგან იქნება ჩემი მოხსენება, ორი ნაწილით იქნება წარმოდგენილი პრობლემა ზოგადად. ბატონმა დიმიტრიმ ძალიან კარგი შესავალი და კარგად ახსნა პრობლემის აქტუალობა და მეორე მხრივ ის პროცესი, რომელიც დაკავშირებული იყო ამ საგანმანათლებლო ინიციატივასთან დაკავშირებით. და ახლა მე უბრალოდ მინდა შეგახსენოთ იმის თაობაზე, რომ ტუბერკულოზი თემაა ძალიან სერიოზული, ეს არის გლობალური თემა და როდესაც საუბარი არის გადამდებ ინფექციებზე, აი ჰეპატიტი იყო ნაცე დიახ თავისი მასშტაბით, C ჰეპატიტი ბევრად დიდი და ბევრად სერიოზულია, მაგრამ გლობალურ მასშტაბში მას ტუბერკულოზი სამწუხაროდ არ ჩამოვარდება და ზოგადად ჩვენ ინფექციის კონტროლი ქვეყანაში და მასთან დაკავშირებული კანონმდებლობა უნდა განვიხილოს სწორედ ამ ჭრილში და სამომავლოდ ალბათ ძალად ამ მიმართულებით. მოკლედ ამჯერად ტუბერკულოზის განსაკუთრებით რეზისტენტული ფორმა, ანუ წამლებისადმი რეზისტენტული ფორმა, რომელიც შექმნა თვითონ ადამიანმა მას შემდეგ, რაც გაჩნდა თუ საწინააღმდეგო წამლები და ეს არის შედეგი არარეგულარული, არასწორი მკურნალობისა, არასწორი სქემებისა. ეს არის ვერაგი ფორმა ტუბერკულოზისა, რამე თუ ის ძალიან ცუდად ემორჩილება, მძიმედ ემორჩილება მკურნალობას, ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, ანუ გავრცელების თვალსაზრისით ფრიად სერიოზულია, ხოლო დანახარჯებთან, ფინანსებთან დაკავშირებით ასევე პრობლემური. 27 ქვეყანა არის სოფლიოში, რომელიც ატარებს ტუბერკულოზის, რეზისტენტული ტუბერკულოზის ტვირს და სამწუხაროდ საქართველო ამ 27 ქვეყანათა შორის არის. უბრალოდ შესახსენებლად, ზოგადად წელიწადში 9 მილიონამდე შემთხვევა არის სოფლიოში ტუბერკულოზის, აქედან 1 მილიონი ნახევარი სასიკვდილო შემთხვევა, 9 მილიონი ბავშვი ხდება ავად ამ სნეულებით და ყოველწლიურად საქართველოში სოფლიოს ემატება 9 მილიონი რეზისტენტული ტუბერკულოზის შემთხვევა. რა ხდება საქართველოში? ბატონო დიმიტრიმ სავსებით სამართლიანად, სწორად, ობიექტურად შენიშნა, აღნიშნა, რომ დიახ, ამ ქვეყანაში ტუბერკულოზის კონტროლის კუთხით არის დიდი პროგრესი და წარმატება. უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში ქვეყანამ ავათუ კარგად შეძლო ის, რომ დანერგა ახალი სტრატეგია ამ წინააღმდეგ ამ სნეულებასთან ბრძოლის და შესაბამისად გაანახევრა ზოგადი გავრცელება ტუბერკულოზის. მაგრამ მიუხედავად ამისა, გასულ წელს საქართველომ დაარეგისტრირა 3850 შემთხვევა, რა ძალიან სერიოზულია, აქედან 2000-ზე ოდნავ მეტი არის ახალი შემთხვევა, ანუ ჯერჯერობით ხდება ახალი შემთხვევების პროდუცირება და ეს სტატისტიკა ზოგადად მაინც არ არის კარგი, რამე თუ საქართველო ევროპის ამ პარამეტრებით ევროპის 53 ქვეყანათა შორის არის მეოთხე ადგილზე. გავანახევრეთ, მაგრამ ვართ მეოთხე ადგილზე. არის პროგრესი, რომელიც ყოველთვის აღვნიშნავ, ეს არის პენიციარულ სისტემაში ტუბერკულოზის კონტროლის პროგრესი, რომელიც მოხდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ. ეს არის შედეგი და რეზულტატი უპირველეს ყოვლის ამნისტიისა. ამნისტიას მე უყურებ ამ შემთხვევაში არა წმინდა პოლიტიკური კუთხით, რაც უაღრესად მნიშვნელოვანია, მაგრამ წმინდა ეპიდემიოლოგიური კუთხით. იმიტომ რომ ცნობილი არის, რომ თავისუფლების აღკვეთის ადგილები წარმოადგენს სწორედ იმ ადგილებს, სადაც მრავლობს ტუბერკულოზი და მათ შორის მულტირეზისტენტული ტუბერკულოზი და ბოლო წლების, განსაკუთრებით 2006-10 წლების პერიოდში ჩვენს პენიტენციარულ სისტემაში რეზისტენტული ტუბერკულოზის კუთხით და ზოგადად ტუბერკულოზის კუთხით იყო უმძიმესი ვითარება. შესადარებლად ციფრები რისი გადამოწმება ძალიან ადვილია, არის ის, რომ თუ 1700-მდე შემთხვევა იყო დარეგისტრირებული 2011-12 წელს, უფრო შემდეგ ნახოთ, 1172 შემთხვევა 2011 წელს, 2014 წელს ასულ 155 შემთხვევა. ეს არის კარგი და ეს ლაპარაკობს იმაზე, რომ არამარტო ამნისტიამ, არამედ ტუბერკულოზის საწინააღმდეგო ეფექტურმა, აგრესიულმა
პოლიტიკამ სასურველი შედეგი მოგცა და ეს კიდევ ნიშნავს იმას, რომ სისტემა კიდევ უფრო დასახვეწია, მაგრამ 155-ის შესადარებლად დიდი პროგრესია, მაგრამ გვინდა ნული. ანუ მინიმუმამდე დავიყვანოთ. ამას სხვა ბევრი სხვა ფაქტორი განაპირობებს, მაგრამ მაინც. Так. დიახ. აი, აქ არის ზოგადი სურათი იმისა, რაც მე მოგახსენეთ, განახევრება შემთხვევებისა 90-იანი წლების ბოლოდან დღემდე, მაგრამ აი გვაქვს ის, რაც ბატონ ახუნდაძე მაღნიშნა, რომ ერთი წლის განმავლობაში, ანუ 14-13 წლის შედარებითი ანალიზი გვიჩვენებს, რომ ზოგადად როგორც ახალი შემთხვევების, ისე ყველა შემთხვევებში რეზიდენტული ტუბერკულოზის მატება გვაქვს სადღაც 0.5%-ი და აქ 1%, 1.2%-ი, რაც ეპიდემიოლოგიური კუთხით არ არის კარგი, ანუ ამ ქვეყანას ჭირდება რაღაცა ტუბერკულოზის კონტროლში იმისათვის, რომ ეს ძალიან ცუდი ტენდენცია მოაწესრიგოს. მიზეზი კი ერთ-ერთი მთავარი მიზეზი აგერ არის ჩვენს მონიტორზე წარმოდგენილი, სამწუხაროდ შეწყვეტილი მკურნალობა შაშანდელი სტატისტიკის მიხედვით, ანუ მკურნალობის შეწყვეტა, ანუ მთავარი მიზეზი არის 32%, რაც თავისთავად ძალიან მაღალია და წინა წელთან შედარებით გაზრდილი არის თითქმის 12%-ამდე. ეს არის ცუდი. და ის სტატისტიკა, რომელსაც აქვეყნებს მსოფლიო, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, კერძოდ აი ეს ქვეყანათა ჩამონათვალი, წითელი ფერით საქართველოა, დიახ, სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებთან შედარებით უკეთესი ვითარება გვაქვს და აფრიკის ქვეყნებთან, მაგრამ საბჭოურ და აღმოსავლეთ ევროპის ეპიდემიოლოგიურ რუკაზე საქართველო აგერ არის პოსაბჭოთა ქვეყნებთან ერთად. სხვა შორის ის უნდა ითქვას, რომ ესტონეთი, რომელიც ძალიან ისე პროგრესული ქვეყანა აღმოჩნდა ჯანდაცვის რეფორმის კუთხით და ის არის წარმატებულ მოდელად აღიარებული, მანაც ვერ შეძლო და მასაც დაჭირდა კანონი და მასაც დაჭირდა სხვა ტიპის ინტერვენციები იმისათვის, რომ მულტირეზისტენტულ ტუბერკულოზს მათ შორის საკანდებლო მოევლო. ნახოთ, რა სიზამე წარმატებას უწევს. ძირითადი პრინციპები კანონმდებლობის ძალიან მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ხანგრძლივი იყო ამ კანონპროექტის მომზადების პერიოდი, ძალიან დიდი იყო საერთაშორისო ჩართულობა, ძალიან ინტენსიურად ვითანამშრომლეთ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროსთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ორი მთავარი მომენტი, ეს არის ის, რომ ჩვენ გვქონდა ძალიან სერიოზული ექსპერტიზა. უბრალოდ ჩვენ კი არა, ჩვენს პროდუქციას, კერძოდ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ მოავლინა ადამიანის უფლებათა ექსპერტი სწორედ ინფექციის კონტროლის სფეროში და დაავადებათა კონტროლის ცენტრი ამერიკის შეერთებული შტატების ზოგადად წერს დადებით დასკვნას მთელ იმ იდეოლოგიასთან და ფილოსოფიასთან დაკავშირებით, რომელიც იქნა გამოყენებული საფუძვლად და იმ პროდუქციას, რომელიც ჩვენ ახლა თქვენს წინაშე წარმოვაჩენთ. მთავარი და მნიშვნელოვანი მთელი ფილოსოფია ამ კანონპროექტის არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის სტრატეგია და დაავადებათა კონტროლის ამერიკის შეერთებული შტატების კონტროლის გამოცდილება ამ სფეროში, წარმატებული პროექტები და წარმატებული კანონმდებლობები, რომელიც იქნა. ეს ანუ ფილოსოფია და საფუძველი კარი. ეს არის პრობლემათა ხე, ძალიან დახუნძლული, ეს უკვე ქართული რეალობაა და იგი არის განხილული პრობლემების, ანუ წმინდა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ჭრილში და საკანდებლო ჭრილში. რაც ხედავთ ჩვენ, აი ეს რაც ყითლად არის წარმოდგენილი, გნებავთ ფონტი მაქვს ხედაობაში, გნებავთ არშია, ეს არის ის მიმართულებები, რომლის რაზეც არის დამიზნებული და ის საფუძველი, რასაც აუმჯობესებს და პრინციპულად ცვლის ჩვენი კანონმდებლობა. რა მაქვს ხედველობაში? ქვეყანაში სუსტია ტუბერკულოზის კონტროლი ზოგადად, ეს არის მთავარი სამიზნე. ჩვენ გვაქვს შემთხვევათა დიაგნოსტიკის სისუსტეები და განსაკუთრებით შემთხვევათა მართვის, ანუ მკურნალობისა, სოციალური მხარდაჭერის კუთხით პაციენტთა მკურნალობის დროს. აქედან გამომდინარე გვაქვს მაღალი, ეს რგოლად უკვე ოვალი, ეს არის შეწყვეტილი მკურნალობის 30%-ზე მეტი მაჩვენებელი. ეს აისახება ყოველივე ავდივართ ხის მწვერვალოსკენ
მულტირეზისტენტული ტუბერკულოზი მატება და ყოველივე ეს აისახება იმ ეპიდემიოლოგიურ ტენდენციაში თუ გნებავ სურათში, რომელიც ჯერჯერობით აი 53-ში ხერო მეოთხე ადგილი ვთქვი და არა მარტო ეს. მიზანი რას ემსახურება ჩვენი კანონ პროექტი? აი ესეთი სურათის სახით, ანუ ცენტრში დგას პაციენტი, ანუ ინფექციური პაციენტი, რომელიც არის გამავრცელებელი, რომელიც უკვე სამიზნეა, ანუ მას ჭირდება მოვლა, მას ჭირდება ინფექციის კონტროლი. უპირველეს ყოვლისა ეს არის ინფექციის გამავრცელებელი ადამიანი. მის უკან დგას საზოგადოება, ამიტომ ჩვენი სამიზნე არის როგორც ადამიანის, ისე ზოგადად საზოგადოება. ამას ყველაფერს რასაკვირველია აკონტროლებს, ხელს უწყობს ტუბერკულოზის კონტროლი, რამე თუ ის აძლიერებს ყველა იმ ინტერვენციას, რომელიც იყო ან რომელიც ემატება. მე არ მინდა შეიქმნას ეს შტაბეშტილება, რომ დღეიდან იწყება ახალი ერა ტუბერკულოზის კონტროლის ამ ქვეყანაში. არა, 20 წელია ამ ქვეყანაში ახალი სტრატეგია ინერგება, ანუ ბევრი პროექტი, ნაციონალური პროგრამა, ეროვნული პროგრამა თუ გნება, ფედერალური პროგრამა, იმუნიზაციის პროგრამა, დიდი პროექტები გლობალ ფონდისა, დაავადებათა კონტროლის USAID-ისა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ აი მარჯვნივ მარეგულირებელ გარემოს თუ შევხედავთ, მარეგულირებელი გარემო, რომლის მიზანი არის აი სრულყოფა და ასე ვთქვათ, ამ სისტემის კარგი ფუნქციონირება სუსტი იყო. სუსტი იყო, არასაკმარისი და შესაბამისად სწორედ ამან მიიყვანა ავტორები და სამუშაო ჯგუფი იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელი არის საკანდებლო ცვლილებები და ბატონ დიმიტრი ხუნდაძის უდაოდი დამსახურება არის, რომ თავიდანვე ის ითხოვდა და მართალი აღმოჩნდა, რომ ეს არ ყოფილიყო არსებულ კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანა, არამედ ეს ყოფილიყო უშუალოდ კანონი და პრაქტიკამ და ცხოვრებამ გვიჩვენა უკვე მუშაობის დროს, რომ ეს ბევრად სწორი ნაბიჯი იყო. რაც აისა, აი ესეთი რამ გამოდის. ანუ გრძელდება ტუბერკულოზის კონტროლი, მაგრამ ჩვენ ვაქცევთ მას ამ შემთხვევაში საკანდებლო ჩარჩოში, რომელიც აძლიერებს ზოგადად სისტემას. მიზანი რა გვინდა, რა უნდა პროექტს? ეფექტიანი კონტროლის გზით ფიზიკური პირისა და ზოგადად საზოგადოების დაცვა, გავრცელების შეჩერება საზოგადოებაში, შემთხვევის მართლის სამართებრივი საფუძვლების დადგენა და განსაზღვრა და შესაბამისი დახმარების, ეს იქნება სამედიცინო სერვისების თუ სხვა სოციალური ინსტრუმენტების გზით ამ სისტემაში სიკეთის შეტანა. უმთავრესი ამოცანა ყოველივე ამაში არის ის, რომ უნდა შემცირდეს ინფექციის გავრცელება ზოგადად საზოგადოებაში. ეს არის სტოპ-ტიბის ლოგო, ანუ ეს არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ტუბერკულოზის კონტროლში მთავარი იდეოლოგის ლოგო, რომელიც სიძახის შევაჩეროთ, ამბობს უბრალოდ შევაჩეროთ ტუბერკულოზი. აქვე შეგახსენებთ იცით, რომ ერთი ადამიანი, რომელიც დარჩენილი არის ტუბერკულოზის კონტროლის ქვეშ, ადეკვატური კონტროლის ქვეშ, პოტენციაში ქმნის 15-დან 20-მდე ინფიცირებულ ადამიანს. ეს არნიშნავს იმას, რომ ეს 20 ადამიანი აუცილებლად ყისიერად მოკლე დროში გახდება ტუბერკულოზის თავად, მაგრამ ოდესღაც ის აუცილებლად გახდება წლების განმავლობაში, განსაკუთრებით იმ ვითარებაში, როდესაც იქნება კოინფექცია მაგალითად შიცის, ანუ რისკი ძალიან მაღალია, თუ გნებავთ აგერ C ჰეპატიტი და ასე შემდეგ. აი სწორედ ამიტომაც ინფექციის კონტროლს აქვს მნიშვნელობა, ის ზრდის რისკებს. მაგრამ ტუბერკულოზი ძალკე. აი ეს კიდევ რუკა, სულ ახალია მოღებული 14 წლის. ახალი შემთხვევების რეზისტენტული ტუბერკულოზის ქვეყანათა შორის საქართველოს პროცენტული მაჩვენებელი, რასაკვირველია, ის აფრიკის ქვეყნებთან ვერ მოვა და პოსაბჭოთა სივრცესთან, სადაც კატასტროფა ხდება, მაგრამ ვარ ძალიან მძიმე ვითარებაში. აი ამ პარამეტრის მიხედვით დაახლოებით 9-12% არის მულტირეზისტენტობა, ანუ ყველაზე არასასურველი ვარიანტი რეზისტენტობისა ახალ შემთხვევათა შორის. ანუ ადამიანი, რომელიც პირველად ავადდება, ანუ გამოავლენს ამ სნეულების სიმპტომატიკას, უკვე თავიდანვე არის რეზისტენტული. ამიტომ მთავარი სამიზნე რეზისტენტული და არა მარტო ეპიდემიოლოგიური და თქნებად ჰუმანიზმის კუთხით, არამედ და ფინანსურად. ერთი ასეთი პაციენტის კურნალობა სადღეისოდ საქართველოს ხელისუფლებას, ქვეყანას უჯდება 15,000 ლარი. თუ
ეს გაგრძელდება და არ გაგრძელდება, იმიტომ რომ კანონი იქნება და კანონი კარგ იმპლემენტაციას გაივლის და ყველა გააკეთებს იმას, რასაც გააკეთებს, არასეკვირია ეს თვითის მოიხსენება და ის წარიმართება უკვე სხვა მიმართულებით. მე მოხსენებაში ტუბერკულოზის ელიმინაციის ჯერ უნდა გავაჩეროთ, მერე წავიდეთ ელიმინაციას და მერე ერადიკაციაზე. აი ეს არის მთელი კონცეპტუალური მოდელი ამ იმისა, რაც ჩვენ ანუ პრინციპების ბუკეტი, ასე ვთქვათ, თაიგული, რაზეც არის გაკეთებული აქცენტი. კერძოდ, ყურადღების ცენტრში არის ადამიანი და ზოგადად საზოგადოება, რომელიც არის გადამდები. ამ ადამიანთან მიმართებაში ყვითელი ფერით რაც არის, ეს არის მთავარი, უმთავრესი სამიზნეები და მთავარი პრინციპები, თუ პირობითად თუ დავყობთ მათ. დიაგნოსტიკური ნაწილი, ხელმარცხნივ, შემთხვევათა მართვა, სავალდებულო გამოკვლევა, ეს არის ნაწილი, აუცილებელი ნაწილი მისი გადამდები კონტაგიოზურობის განსაზღვრისათვის თუ პერსპექტივის თვალსაზრისით და ეს არის აბსოლუტურად სტანდარტიზირებული მიდგომა და კანონი სწორედ ამას ამ ნორმას ასდებს, რომელი მეთოდიკით და რომელი ასე ვთქვათ, რა არის მთავარი და რის საშუალებით შეიძლება განსაზღვროთ ყოველივე ეს. აქ ჩდება არანებაყოფლობითი იზოლაციის კომპონენტი, რომელზეც ქვემოთ უფრო დეტალურად ვიტყვი. პაციენტის სოციალურ დაცვის ნაწილში ჩდება ძალიან საინტერესო მოტივაციური რგოლი და პრევენციული კომპონენტი. სხვათა შორის, ქართულ საკანონმდებლო ლექსიკაში შემოდის, ну, არის ესეთი ამბიცია არის, ეს არის რეალობა, ჩდება ახალი დეფინიციები. მაგალითად, ტუბერკულოზის კონტროლს ეძლევა თავისი დეფინიცია, ასე ვთქვათ, შემთხვევის მართვა შემოდის, შემოდის სავალდებულო გამოკვლევა და ასე შემდეგ. ეს არ არის გაიდლაინური დეფინიციები, იმიტომ რომ გაიდლაინი, ანუ სახელმძღვანელო დოკუმენტაცია, ეს არის ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს პრეროგატივა, ის გააკეთებს ამას და ააკეთებს, მაგრამ კანონი ავალდებულებს ამ დეფინიციების და ამ მიდგომების გამოყენებას გაიდლაინურ ფორმატში ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების ძალიან მკაცრი დაცვით. ტუბერკულოზი ჭირდება ძალიან ისეთი სტანდარტიზირებული, საყოველთაოდ აღიარებული მიდგომები. სწორედ ამაში ამით გამოირჩევა ჩვენი ინიციატივის და კანონპროექტის სპეციფიკა. ტუბერკულოზის კონტროლის ზოგადად ჩდება ეს დეფინიცია, რომელიც გულისხმობს დიაგნოსტიკა შემთხვევის მართვას და თავიდან ნაცილებას და აქ ცენტრში დგას პაციენტის ძირითადი და სოციალური უფლებების დაცვა და პატივისცემა. ეს არის უნიშნავესი ნაწილი ზოგადად ჯანდაცვის, მედიცინის, ინფექციის თუ გნება ტუბერკულოზისა. კანონი ძალიან კაფიოდ საზღვრავს ვის რა როგორ ევალება ტუბერკულოზის კონტროლში ამ ღონისძიებათა დიდ კომპლექსში. განსაზღვრული არის რა ღონისძიებებში, უფრო სწორად რა არის ზემოთ, ანუ სამინისტროს ფუნქცია, ეს არის დაგეგმა, ორგანიზება, კოორდინაცია, ესეთი მსხვილი თემები, ანუ პოლიტიკა, მოდით ესე ვთქვათ, ტუბერკულოზის კონტროლის პოლიტიკის განსაზღვრა. აქვე არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ერთეულები, კერძოდ დაავადებათა კონტროლის ცენტრი, როგორც ცენტრალური და შემსრულებელი გარკვეული აქტივობებისა და ადგილობრივი, აი მწვანე სპეციალურად მაქვს, ეს არის ასევე ერთობ ინოვაციური რამ საკანდებლო ნაწილში, ის რომ რეგიონალური ერთეულები თუ რაიონული ერთეულები საზოგადოებრივი ჯანდაცვის უკვე კანონის საფუძველზე ერთვებიან ტუბერკულოზის კონტროლის პროცესებში, ხოლო ზოგადად ეს მთელი ინსტიტუცია, ხო, საზოგადოებრივი ჯანდაცვის უმთავრე არის ორგანიზებაში და განხორციელებაში. ტუბერკულოზის სერვისებს, ანუ სამკურნალო დიაგნოსტიკურ სერვისებს ახორციელებენ სპეციალიზირებული, ანუ სერვისების მიმწოდებელი სტრუქტურა და ყველაფერი ეს არის ასაკულია კანონით განსაზღვრული და აქ ეს იერარქიული სისტემა ძალიან კაფიოდ და კანონის დონეზე არის გატარებული. ერთი კიდევ მნიშვნელოვანი, რაც ეხება ტუბერკულოზის პრევენციას, დიაგნოსტიკა და თუ შემთხვევათა მართვას, ყოველივე ეს, ანუ სახელმწიფო უზრუნველყოფს ამის მისაწვდომობას, ყოველივე ამის
საქართველოს მოქალაქეებისათვის, უცხო ქვეყნის მოქალაქეთათვის და ასევე მოქალაქეების არქონე პირებისათვის. ეს რასაკვირველია არის სიკეთე, ეს არის გუმანიზმი, მაგრამ ეს არის პრაგმატული გუმანიზმი, რამე თუ ინფექციის კონტროლი და განსაკუთრებით ისეთ ინფექციისა, განსაკუთრებით ესეთ დინამიკაში, გლობალიზაციის პირობებში, ინტეგრაციის პირობებში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ამ შემთხვევაში ქართული სახელმწიფო არ საზრავს, ეს არის ქვეყნის მოქალაქე თუ არა, მან უნდა მიიღოს ის პაკეტი, იმისათვის ინფექცია არ გავრცელდეს და როგორც ქვეყანაში, ისე მის ფარგლებს გარეთ. პრევენცია, ეს ერთი პრევენციული მიმართულება. აქ არის მთელი პაკეტი, ანუ აქტივობებისა, რომელიც ზოგადად ყველასათვის ძალიან კარგად არის ცნობილი, მაგრამ აქ აქცენტი გვაქვს გაკეთებული ორ რამეზე. პირველი, ეს არის რისკის მქონე და კონტაქტში მქონე ადამიანების მოძიება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ერთეულების მიერ და ინფექციის კონტროლი. შემოდის ახალი ბევრად ძლავრად სხვათაშორის ტუბერკულოზის კონტექსში, მაგრამ სამომავლოდ ეს ალბათ გაფართოვდება ინფექციის კონტროლი ზოგადად. ანუ ინფექციის კონტროლის ღონისძიებები როგორც გოსპიტლებში, ისე თქვათ ამბულატორიულ რეჟიმში და ისე შესაბამისად გოსპიტლებში. დიაგნოსტიკური გამოკვლევა კანონი მკაფიოდ საზღვრავს თუ რა არის ტუბერკულოზის დიაგნოზი. ის კიდევ ერთხელ ლაპარაკობ საკანონმდებლო ენაზე და დანარჩენი ეს არის იმ ნაციონალური თუ ეროვნული გაიდლაინი თუ რეკომენდაციებისა, რომელიც კანონი ავალებს და ჯანდაცვის სამინისტრო განახორციელებს რაღაცა გარკვეული პერიოდულობით, ნუ 3 თუ 5 წლის ფარგლებში. ეს ტრიადა, ლაბორატორიული გამოკვლევა, ინსტრუმენტული და ზოგად კლინიკური, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი კანონის ენაზე არის გაშიფრული სავალდებულო გამოკვლევა ტუბერკულოზზე. სწორედ აქ არის ის სტანდარტი, რომელიც მე თქვენ გითხარით, გიხსენეთ, ეს არის მიკროსკოპია, კულტურა და მაღალი ტექნოლოგია, გენეტიკური ტიპირება. აი ამის საფუძველზე, მხოლოდ და მხოლოდ ამ ტესტების საფუძველზე უნდა ჩატარდეს როგორც დიაგნოსტიკა კონტაგიოზური პაციენტის, ანუ გადამდები პაციენტის, ისე მკურნალობის მონიტორინგი, განისაზღვროს პერსპექტივა და რისკები ინფექციის გავრცელების და კიდევ ერთი, აქ არის ძალზე მნიშვნელოვანი ბიოუსაფრთხოების მოთხოვნების, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ფორმატის მინიჭება. ძალიან კაფეოთ არის განსაზღვრული აი სავალდებულო გამოკვლევის პროცედურა, პირთა წრე და ის იურიდიული აქტორები, რომლებიც მონაწილეობას ღებულობენ ამ პროცესებში და აქცენტი არის გაკეთებული, დეტალიზებული სავალდებულო გამოკვლევაზე უარის შემთხვევაში რა ხდება და როგორ ხდება. შემთხვევის მართვა მიიღო, ასეთ აი საგამდებლო ლექსიკაში შემოვიდა შემთხვევის მართვა. შემთხვევის მართვა ეს არის კომპლექსი და ერთობლიობა, რომელიც გულისხმობს მთელ პაკეტს. ეს არის როგორც დიაგნოსტიკური აქტივობები, ეს არის პაციენტის მკურნალობა წამლით თუ პალიატიური, ეს არის მოვლა თუ სოციალური გარანტიები, მოტივაციის გაუმჯობესების მიზნით და აი აქ მეორე მესამე პუნქტად უდროული აქ ძალიან. ხო? არის ის, რომ აი ეს მართვა, დიდი მადლობა, მართვა ხორციელდება ნაციონალური გაიდლაინების მოთხოვნების შესაბამისად, რომელიც თავის მხრივ არიან ჰარმონიაში ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციებთან. იმიტომ რომ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, პრინციპული საკითხი, იმიტომ რომ დასამალი არ არის, რომ ხშირად ეხლა ნაკლები, მაგრამ მაინც თვითშემოქმედებისა და თავისუფალი მხატვრობის ელემენტებს აქვს შესრულებით ნაწილში, ანუ მკურნალობა და მონიტორინგის ნაწილში, ქსელში, დარგში და ასე შემდეგ, მაგრამ კანონი ეხლა უკვე ამას ყველაფერს ძალიან ამკაცრებს და აქცევს ყურადღებას. აქცენტი არის გაკეთებული იმაზე, რომ შემთხვევათა მართვაში მონაწილეობს ორი ინსტიტუცია, ერთის მხრივ ეს არის ასე ვთქვათ, სერვისების მიმწოდებელი, ძველ რეალობაში ეს არის ეგრეთ წოდებული ტუფ საავადმყოფო, ტუფ დისპანსერი თუ ასე შემდეგ, ან დღევანდელ რეალობაში პირველადი ჯანდაცვის ერთეული და მონოპროფილური თუ პოლიპროფილური დაწესებულებები და ინსტიტუციები, რომლებსაც კანონით მინიჭებული აქვთ ეს ფუნქცია და მათთან ერთად მონაწილეობს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ერთეული, რაც ძალზე მნიშვნელოვანია. ანუ ეს კანონმა ეს განსაზღვრა, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ასეთი მიდგომით ბევრმა
ქვეყანამ ძალიან კარგად მიხედა ტუბერკულოზის ეპიდემიას, მათ შორის რეზისტენტულ ტუბერკულოზსაც. არანება ყოფლობითი იზოლაცია თემა მნიშვნელოვანი, ხშირად ის გამოდის წინა პლანზე ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით მსჯელობის დროს, მაგრამ მე ვთვლი და როგორც ჩემი კოლეგები და მთელი ჯგუფი, რომ იზოლაცია არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, ძალიან სენსიტიური, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ არა მთავარი და ეს არის უკიდურესი. რა მიზნებს ისახავს იზოლებითი იზოლაცია? ეს არის გავრცელების შემცირება და საზოგადო ინფექციის გავრცელების შემცირება და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ზოგადად დაცვა. ხო? აქ მაქვს წითლად სპეციალურად, რომ ეს არის უკიდურესი ზომა, კატეგორიულად უკიდურესი ზომა, მაშინ, როდესაც ყველა რესურსი, რომელიც აქვს ტუბერკულოზის კონტროლს, რომელიც გაწერილი არის კანონის დონეზე, კანონით თუ კანონქვემდებარეთი და შესაბამისი გაიდლაინებით არის ამოწურული. ხო? და აქ მთავარი, თქვათ, ხაზი გადის ადამიანის უფლებებზე, მის ასე უმკაცრეს დაცვასთან და ასე შემდეგ. არანაირი ყოფილობითი იზოლაციის თემაში განსაზღვრული არის ის მონაწილეები, რომლებიც არიან ჩართული ამ პროცესებში, დაავადებათა კონტროლის ცენტრის სათავეში, სამეცნიერო მომსახურების მიმწოდებელნი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ერთეულები რაიონის თუ რეგიონის, მაგრამ მთავარი გადაწყვეტილება ეს არის სასამართლოს პრეროგატივა და მხოლოდ სასამართლოს შესწევს უნარი და უფლება აქვს იმისი, რომ მიიღოს ეს გადაწყვეტილება. Ну, კატეგორიულად დაუშვებელია კანონის შესაბამისად იზოლაციის დროს უფლებებისა და თავისუფლების გაუმართლებელი შეზღუდვა, რომ იზოლაცია წარმოებს ფტიზიატრიული ტიპის დაწესებულებებში, სპეციალურ დეპარტამენტებში, ამას სამინისტრო განსაზღვრავს რა და როგორ, და სახელმწიფო ვალდებულია, რომ ამ იზოლაციის პროცესში იზოლირებულ პირს კონდეს საკუთარი უფლებების და თავისუფლების გამო, ანუ დაცვა მაქსიმალური. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სოციალური დაცვის პაკეტი, პირობითად სოციალური დაცვა, ლაპარაკი არის რაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ტუბერკულოზის მკურნალობაზე მყოფი პაციენტი, და ეს მკურნალობა არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი შესახსენებლად, ვინც არ იცის ვეტყვი, რეგულარული ან ჩვეულებრივი სენსიტიური ტუბერკულოზის ხანგრძლივობა მკურნალობის არის 6 თვე, ხოლო რეზისტენტული თუ მულტირეზისტენტ ან XD არის, ანუ ძალიან ზემდგრადი ტუბერკულოზა, არის წელიწად ნახევარი ან 2 წელი. შესაბამისად, ძალიან ორგანიზებულ ადამიანსაც კი უჭირს სამკურნალო რეჟიმების დაცვა და აქ შემოდის სოციალური ფაქტორიც, ხო? ოჯახის რჩენა, პატრონობა და ასე შემდეგ და მამაკაცთა შორის ტუბერკულოზი დასამალი არ არის ცნობილი სტატისტიკა, რომ ბევრად მეტია, ანუ საგრძნობლად აღემატება ქალთა შორის მის პრევალენტობას. შესაბამისად, თელმა მსოფლიომ მიიღო წარმატებულ, ასე თქვა, წინადადებად და პროექტად წახალისების სისტემის გამოყენება სხვადასხვა ფორმით. საქართველოს უკვე რამდენიმე წელია, 7 წელია, რაც მუშაობს წახალისების სისტემა გლობალური ფონდის გრანტიდან. თავდაპირველად ეს იყო კვებითი პროდუქტები, სადღეისოდ ეს არის ფულადი, ასე ვთქვათ, პრემია იმაზე, რომ პაციენტი, რომელიც იმყოფება ამბულატორიულ მკურნალობაზე და არის დამღოლი, და დამღოლობა ნიშნავს ტაბლეტების რეგულარულ მიღებას და აი ამ სავალდებულო დასკვნის გამოკვლევის ჩატარებას, ის იღებს, ასე ვთქვათ, ფულად წახალისებას. მაგრამ ვიცით, რომ გლობალური ფონდი 2018 წელს მიდის, ტოვებს საქართველოს, ტოვებს იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი დინამიკა ჯანდაცვის ნაწილში, ფინანსურ ეკონომიკურ ნაწილში, და შესაბამისად თვლის, ეს არის ფონდის პოლიტიკა, მან უნდა დატოვოს ქვეყანამ, თვითონ უნდა მიხედოს თავის მოსახლეობას. ლოგიკა არის ამაში, ანუ სიმდგრადე პროექტისა სწორედ ამაში, ამით განისაზღვრა, და შესაბამისად უკვე საკანდებლო ბაზა შეიქმნა იმისა, რომ აი ეს ახალისების სისტემა უკვე განხორციელდა საქართველოში 2018-19 წლიდან, და ეს პროცესი სხვა შეიძლება ეს გარკვეულ ვალდებულებებს
ჩვენი ბიუჯეტი უკვე იღებს, ანუ გადაბარებისა. რამდენი როგორ ვის, ანუ რა ტიპის პაციენტებს და რა მოცულობები, ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს პრეროგატივა, ესენი განსაზღვრავენ, იმედი მაქვს, რომ ძალიან სწორა და სამართლიანი თეჯვი არ მეპარება. პაციენტის შრომითი უფლებების დაცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება და აი აქაც მოქმედი კანონმდებლობით მოხდება პასუხისგებლობების საკითხი. პირველად გაჩნდა პრეცედენტი ყოველ შემთხვევაში ინფექციებთან და ტუბერკულოზთან ბრძოლაში, როდესაც არასწორი, ასე ვთქვათ, ქმედებებისთვის დაწესდეს საჯარიმო სანქციები. რა გვაქვს ხელმძღვანელობაში? ხელმძღვანელობაში არის ის, რომ თუ სერვისების მიმწოდებელი, ამ შემთხვევაში სპეციალიზირებული ტუბ ერთეული, არ მოახდენს სწორ დროულ რეაგირებას პაციენტის ურჩობასთან დაკავშირებით, ანუ არადამყოლობასთან დაკავშირებით, და არ მოახდენს იმ პროცედურის, აი ამ მეთოდიკის დაცვას, რომელიც კანონში არის საათებით და დროით გაწერილი, ძალიან კარგად გაწერილი, არ მოხდება ეს შეტყობინება, არ წავა ეს პროცედურა, მაშინ, ნუ, ჩვენი პროექტი გულისხმობს პირველად შემთხვევაში 250 ლარის თუ მეორე შემთხვევაში, განმეორებით შემთხვევაში 500 ლარი დაჯარიმებას იმ დაწესებულებას. ეს არის პრევენციული ზომა, ისე სხვა შორის როგორც თვითონ იზოლაცია. არანებაყოფლობითი, ეს არ არის თვით მიზანი, მაშინ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის პრევენციული საფუძველი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებმაც გვიჩვენეს, მათმა გამოცდილებამ, რომ აი ესეთი, ასე ვთქვათ, ცოტა რკინის ხელი, მაგრამ ადამიანის უფლებათა დაცვის ყველა კომპონენტით, ასე ვთქვათ, ხელთათმნით, რბილით, ფაფუკით, მაგრამ ძლიერით, ხო, პრევენციულ ნაწილში ამცირებს პროგნოზულ რაოდენობას. ანუ ჩვენი მოლოდინები, ექსპერტების უბრალოდ მოლოდინები ასეთია, რომ დაახლოებით 15-20 პაციენტი იქნება ესეთი ზეურჩი საქართველოში, ну ცოტა მეტი, ცოტა ნაკლები, დრო გიჩვენებს, მაგრამ ეს არის ძალიან ქმედთუნარიანი. ხო, აქ არის ის ხუთი კანონი, რომელშიც აი ჩვენი კანონპროექტი იწყებს ცვლილებას, თქვენ ისნობთ ამ ჩამონათვალს და კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ჩვენს მოხსენებაში ახალი შეხსენება თუ აქცენტი, ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ ავტორები ამ შემთხვევაში რამდენად დაინერგება სწორად და ხარისხიანად თვითონ კანონპროექტით განსაზღვრული ქმედება, ხო? უბრალოდ შეგახსენებთ, იცით ამის შესახებ, რომ 2017 წელს შემთხვევითი არ არის, რომ ჩვენ 2017 წელი ავიღეთ, ასე ვთქვათ, სასტარტო წლად, იმიტომ რომ მოსამზადებელი პერიოდი არის ძალიან მნიშვნელოვანი. აქ რას ვხედავთ? ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა უზრუნველყოს ფტიზიატრიული საიზოლაციო ერთეულის შექმნა და იქ უნდა იყოს ადეკვატური პირობები, რასაც კანონი განსაზღვრავს. ძალიან მნიშვნელოვანი არის სამედიცინო პერსონალის გადამზადება, ინფორმირება აი იმ ნაწილში, რომ როგორ და რანაირად უნდა მოიხსნენ, როგორ ალბათ სამინისტრო გააკეთებს იმ გაიდლაინს თუ საინსტრუქციოს, ეს მათი პრეროგატივაა, ვთქვათ, როგორ უნდა იმოქმედონ მათ, რომ პირიქით კარგი იდეა და კარგი პროცესი არ შეაყუნონ ან დაუკარგონ მას ეფექტიანობა. მოსამართლეთა კორპუს ალბათ ჭირდება საინფორმაციო უზრუნველყოფა, ფორმას განსაზღვრავენ, არის გარკვეული მოსაზრებები, მაგრამ ეს აუცილებელია, რომ გადაწყვეტია. ძალიან სპეციფიურია ეს ტუბერკულოზის კონტროლი და ჯანდაცვითი თემები, ამიტომაც უძღვნით ჩვენს მოხსენებაში ძალიან დიდ ნაწილს დებთ, განსაკუთრებით პირველ მოსმენაში, ვთქვათ, იდეოლოგიისა და სამხედველობისა და წინა საზოგადოების ჯანდაცვის საკითხების წარმოჩენას. აღსრულების ბიურო, იუსტიციის სამინისტროსი უნდა იქნას ასევე გადამზადებული, ანუ გადაყვანის შემთხვევაში გესმით, რასაც გულისხმობ, და მათი განსავლა უნდა იყოს ბიოუსაფრთხოების საკითხში. ბიოუსაფრთხოების ლოჯისტიკა არის მოსაგვარებელი, იმიტომ რომ უზრუნველყოფა უნდა მოხდეს იმ, ეს იქნება ნიღბები თუ რესპირატორები, რაც საჭიროა, რაც არის სოფლიოში, სწორედ ეს არის ბიოუსაფრთხოების თემა, ანუ ინფექციის კონტროლი. ძალზე მნიშვნელოვანი იქნება და ამაზეც მიდის ფიქრი, ანუ პარლამენტის მხრიდან დაწესდეს
მონიტორინგისა და შეფასების ადეკვატური სისტემა თვითონ საკანდებლო ინიციატივის, თქვა, წარმართვაზე და მის კონტროლზე. Да, ну, არის ესეთი სასიამოვნო ინფორმაცია, რომ გლობალურ ფონდთან ჩვენ ქონ ბატონ დიმიტრი მისწერა თავის დროზე წერილი, თხოვნა იყო ეს, რომ ბიუჯეტში მომხდარიყო გლობალური ფონდის, ვთქვათ, რესურსი აღმოჩნდა იმისათვის, რომ აი ამ აქტივობებისთვის იყოს გამოყოფილი საგრანტო რესურსი. ანუ საგრანტო რესურსი ძალიან დიდ ნაწილში არსებობს, ანუ ის, რასაც ჩვენ გულისხმობთ, არის რეალისტური. თუ ამას კარგი ორგანიზება ექნება, დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება. ხო, და ეხლა მადლობა ყურადღებისთვის. წარმატების გზად ვარ, გიპასუხოთ რამდენიც გნებავთ.